მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში ვისაუბრებთ vRun, Cloud Run, cRun და Open Run-ის შესახებ. 5G ქსელების ერთი სეგმენტი სულ უფრო მეტად იპყრობს ყურადღებას 5G პოლიტიკისა და ინდუსტრიის განხილვებში. Run ამჟამად მასპინძლობს სამ განსხვავებულ, მაგრამ დაკავშირებულ ტექნოლოგიურ ტრანსფორმაციას. ეს არის ვირტუალიზებული Run, vRun, Cloud Run, cRun და Open Run. შესაძლოა ეს სამი ტერმინი ერთ წინადადებაში ხსმენიათ ან ერთმანეთთან გათანაბრებულად, მაგრამ სინამდვილეში ისინი სინონიმები არ არიან. ამ ტექნოლოგიების უკეთ გაცნობას გასაგებად, მოდი გავეცნოთ 5G ქსელის ძირითად კომპონენტებს. ყველაზე მარტივი ფორმით მობილური ქსელი შედგება ბირთვული ქსელისაგან, რადიოწვდომის ქსელისაგან, RAN, ტრანსპორტისა ან უკაბელო კავშირისგან და ბოლო მომხმარებლის მოწყობილობებისაგან, როგორიც არის სენსორები და სმარტფონები. ტრადიციული RAN-ის მთავარი კომპონენტია ანტენიანი უჯრედული კოშკი და ბაზის სადგური, რომელიც მოიცავს ორ ძირითად კომპონენტს. დისტანციურ რადიო ერთეულს, Remote Radio Unit და ბაზისური სიგნალების დამუშავების ერთეულს, Baseband Unit. ბაზისური სადგური იღებს სიგნალებს მომხმარებლის მოწყობილობებიდან და გარდაქმნის მას მონაცემებად, რომლებიც შემდეგ გადაეცემა ბირთვულ ქსელს მიწისზედა კაბელების ან სატელიტების მეშვეობით. იგივე პროცესი ხდება საპირისპიროდაც. ბირთვული ქსელიდან მიღებული საინფორმაციო სადგური ამუშავებს და გარდაქმნის სიგნალებად, რომლებიც შემდეგ გადაეცემა მომხმარებლის მოწყობილობებს. რადიოწვდომის ქსელის ვირტუალიზირებული არქიტექტურა vRun ამ პროცესს ცვლის, რადგან ბაზისური სიგნალების დამუშავების ერთეულის ფუნქციები ხდება პროგრამული უზრუნველყოფის დონეზე, რომელიც შეიძლება განხორციელდეს კომერციული აპარატურის საშუალებით. ეს საშუალებას აძლევს 5G პროვაიდერებს კონტეინერების მეშვეობით გადაანაწილონ ბაზისური სიგნალების დამუშავების ერთეულის Baseband Unit ფუნქციები ქსელში. ღრუბელზე დაფუძნებული რადიოწვდომის ქსელი Cloud Radio Access Network, ანუ Cloud Run, ხდება ამ პროცესის ნაწილი. როცა ბაზისური სიგნალების დამუშავების ერთეულები Baseband Units ცენტრალიზებულად განახლდება გარკვეულ ადგილებზე, ნაცვლად იმისა, რომ თითოეულ დისტანციურ რადიო ერთეულთან Remote Radio Unit ახლოს დარჩნენ. ამის გამო Cloud Runs აქვს ასევე ეწოდება ცენტრალიზებული cRun. მადლობა ყურადღებისთვის.